გამარჯობათ, მოგესალმებით. Რამოდენიმე გზავნილი და შემდგომ უპასუხებ თქვენს კითხვებს. Პირველი ის რომ იცით, ქვეყნდება ეპიდ სიტუაცია, საკმაოდ დაძაბულია ქვეყანაში და ყველა პარამეტრი, რაც ახასიათებს ეპიდ სიტუაციას მხედველობაში მაქვს მე. Ახალი შემთხვევების რაოდენობა, ანუ ინციდენტობა 100,000 მოსახლეზე, დადებითობის მაჩვენებელი რეპროდუქციის ინდექსი, ცოტა რეპროდუქციის ინდექსმა ოდნავ დაიწია ბოლოს სიკვდილიანობა სამწუხაროდ აბსოლუტურ რაოდენობაში მომატებულია. ეს დღეს ვართ დაახლოებით, რომ შევადაროთ 70%-ის ფარგლებში ნოემბერ-დეკემბრის პიკთან. ანუ არის ყველა პარამეტრით დაახლოებით 70% იმისი, რაც ჰქონდა პიკზე ნოემბერ-დეკემბერში. ამიტომ განსხვავებით ნოემბერ-დეკემბრისგან, ჩვენ ახლა გვაქვს კიდევ სხვა იარაღი ეპიდ სიტუაციასთან ბრძოლის, რაც არის ვაქცინაცია. დღევანდელი მონაცემით დილის 564,691 აცრაა ჩატარებული და აქედან ერთჯერადი აცრით არის 396,614. სულ მცირე ერთი აცრა, ვისაც გაკეთებული, სრულად აცრილია 178,077 ადამიანი, რაც მოზრდილი მოსახლეობის 62%-ია, ხოლო სხვა პარამეტრებით, რა თქმა უნდა, ეს სხვადასხვა ინდიკატორზე ვართ. ანუ თუ ავიღებთ, თქვა, 18 წლის ზემოთ მოსახლეობა ერთჯერადი აცრით 13,5%-ია, ხოლო ჩვენი სამიზნესი 22,6%. სრულად აცრილი გახლავთ 4,8%, მთელი მოსახლეობის, ხოლო მოზრდილი მოსახლეობის 6,2%-ია ეს და 10,4%-ი გახლავთ ჩვენი სამიზნესი, ანუ ორჯერადად აცრილი ვინც არის. ქვეყანაში სულ უფრო და უფრო ინტენსიფიცირდება აცრის პროცესი. გუშინ ჩვენ დღეს დილისთვის ჰქონდა მაქსიმუმი 20,845 აცრა ჩატარდა ქვეყანაში, აქედან ყველაზე მეტი იყო ფაიზერზე 12,648, ასტრაზენეკაზე 612, სინოფარმზე 6,910 და სინოვაკზე 665. ქვეყანაში ამ დროს დღეისთვის აცრის პროცესში ჩართულია 182 სამედიცინო დაწესებულება და 322 ბრიგადა მუშაობს აცრაზე. მათი დღევანდელი მონაცემით გამტარუნარიანობა დღეში რამდენით შეუძლიათ გაატარონ, გახლავთ 24,320 აცრა. დღეს ჩატარდა, როგორც მოგახსენეთ, 20,000-ზე დაახლოებით 21,000-ამდე აცრა. ანუ დღევანდელი მონაცემით რესურსი კიდევ არის, მაგრამ ყოველდღიურად ახალ-ახალი კაბინეტები და ახალ-ახალი სივრცეები ემატება და ჩვენ დაახლოებით ვანგარიშობთ, რომ სადღაც აგვისტოს 15-დან იწყება ფაიზერის ამ დიდ მოცულობაზე, ვინც პირველი აცრებით 14-ამდე აიცრება მეორე აცრები და ამიტომ მას უნდა შევხვდეთ კიდევ დამატებით სადღაც 70-80 ბრიგადით, რომ გავატაროთ როგორც მეორე აცრების მსურველები მეორე დოზებზე, ისე გაფართოებულია ასევე პირველ აცრებზე. მოგესალმებით, ჩვენ გუშინ ღამე დავამატეთ მთელი რიგი დაწესებულებები, მათ შორის ერთი დიდი სივრცე სამედიცინო უნივერსიტეტში, სივრცე 3 და 4 შემაერთებელ კორპუსში, რომელსაც შეუძლია დღეში დაახლოებით 2000-ამდე აცრა ჩაატაროს და გუშინ გამოვიდა ამაზე ბუკინგზე დაახლოებით 14 რიცხვამდე 19,000-ზე ოდნავ მეტი ჯავშნის ადგილი, მათ შორის 95%-ი გახლავთ თბილისი, რადგან თბილისია უფრო მეტი მოთხოვნილება. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი ჩვენი მიმართულება გახლავთ ის, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად, ნუ ყველაზე უკეთესი მე მოგახსენეთ, რომ საუკეთესო იქნება თუ ავედით 30,000-31,000-ამდე, მაგრამ კარგი იქნება თუ საშუალოდ ავედით 25,000-26,000-ამდე დღის განმავლობაში. ეს მიღწევადია და ამიტომ ხშირად ვამბობთ, რომ აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი ამ თვალსაზრისით არის კრიტიკული და თუ ჩვენ გავაკეთებთ და მივახცევთ ამას, რომ დღეში გვექნა 25-30,000-ამდე აცრა ამ სამი თვის განმავლობაში, ეპიდემიას ნამდვილად შევაჩერებთ სერიოზულად და დავაგდებთ სერიოზულად ეპიდემიის განვითარების ტემპს. აქ ხშირად ისმის საკითხი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეხლა სწორედ აი ამ წუთებში მივიღე ახალი ინფორმაცია, დავამუშავებია და ვთხოვე მოეცათ, იმიტომ რომ ხშირად
ამბობენ რომ რატო ექიმები არ არიან აცრილი და თქვათ რატო სამედიცინო პერსონალი. დღეს მონაცემი ერთჯერადი აცრილის ბაზიდან, ანუ სადაც 1000-ზე მეტი ადამიანი აცრილი, ამოვიღე სამედიცინო პერსონალი. 71000 ადამიანი ყავს ჩვენ ბაზაში, სადაც არიან ექიმები, ექთნები, სანიტრები, ანუ უმცროსი სამედიცინო პერსონალი და ასევე ადმინისტრაციული, ვინც მუშაობენ სამავადმყოფოებში და პოლიკლინიკებში, ანუ არასამედიცინო პერსონალი, მაგრამ ერთიანი ბაზაა 71000 ადამიანის და მოგეხსენებათ ჩვენი სამიზნე იყო არის 60% ამ ადამიანების მოვიცვათ. დღეის რიცხვით, ანუ დღეს დილის მონაცემებით 46% სამედიცინო პერსონალის არის ერთჯერადი აცრით აცრილი. არ გადაგვიტარებია ჯერჯერობით ორჯერადი აცრის ბაზაზე, ამასაც გავაკეთებთ, რამდენია სრულად აცრილი, მაგრამ მნიშვნელოვანია ერთჯერადი აცრით 46%. ისიც რომ სამედიცინო პერსონალი ყველაზე უფრო დაზიანებული პერსონალი იყო, 33% ამ პანდემიის პერიოდში დაავად და COVID-ით სამედიცინო პერსონალისა. ანუ 46% ამ დღევანდელი დილის მონაცემით ერთჯერადი აცრილის ბაზაში არის სამედიცინო პერსონალი აცრილი. აქედან ყველაზე მეტი არის ექიმი და ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ ექიმები კარგად აღიქვავენ თუ რა მნიშვნელობა აქვს და რა დაცვა აქვს აცრას. ექიმებში დღეს 64%-ია, ანუ იმ ბაზაში მყოფი ექიმების 64% ერთჯერადი აცრით აცრილია. შემდეგ მოდის არა სამედიცინო პერსონალი 45% აცრილი, ექთნები 34% და ყველაზე ნაკლები გვაქვს 21% უმცროსი სამედიცინო პერსონალი, აი სანიტრებს რო ვეძახით. ამიტომ აქ რა თქმა უნდა მეტი მუშაობაა საჭირო, იმიტომ რომ სამედიცინო პერსონალი მაგალითია ყველასთვის, რომ ყველა უნდა ვიყოთ აცრილი. დღეს მე ხშირად ვამბობ, იგივე ჩვენ სამედიცინო პერსონალი ვართ ხო, დაავადებათა კონტროლის ცენტრში ჩვენთან 63%-ზე ახლა ასული უკვე სრულად აცრილთა რაოდენობა და ჩვენ გვინდა რომ თქვათ აგვისტოს ბოლოსთვის 80-90%-ზე ავიდეს, რათა ერთ-ერთი საჩვენებელი დაწესებულება ვიყოთ ამ თვალსაზრისით, ანუ უსაფრთხო დაწესებულება, ანუ ის კონცეფცია, რასაც ხშირად ვაჟღერებთ, უსაფრთხო სკოლები შემოდგომაზე, უსაფრთხო უმაღლესი სასწავლებლები, უსაფრთხო სამასპინძლო დაწესებულებები, უსაფრთხო, ეს ნიშნავს, რომ 60-80% ამ დაწესებულებებისა იყოს ორჯერადად აცრილი. კითხვები? აქედან დავიწყოთ. ეს ბოლოს რაც მეკითხებით, ნამდვილად დაგიდასტურებთ, რომ ჩვენს რეკომენდაციებში ეგ იყო, მაგრამ კიდევ რა იყო და იყო ჩვენი რეკომენდაციები ბევრი, ამას მე ახლა ვერ ვიტყვი ღია ეთერში, საკმაოდ ბევრი იყო ჩვენი რეკომენდაციები, არა შეზღუდვებ თან მარტო, არამედ აცრების გაინტენსივებასთან, აცრების გაფართოებასთან და კიდევ ბევრ საკითხებთან მიმართებაში, კიდევ ბევრი რამე იქნება დარწმუნებული ვარ გათვალისწინებული და ამაზე დავალება იქნა საბჭოს მიერ მისცემული ჯანდაცვის სამინისტროსადმი, მათ შორის ჩვენ და მე, რომ უნდა შემუშავებული იქნეს რამოდენიმე სცენარის ვერსია, რომელსაც სამშაბათს განიხილავს საკოორდინაციო საბჭო და მიიღებს გადაწყვეტილებას. ამიტომ მე წინასწარ ვერ დავაანონსებ, არა, იმას გიდასტურებთ, რაც ბოლო კითხვა მომეცეთ. აი თვითონ კითხვა რა. ა ვერ გა ხო კე იმიტომაც არის რაც მოიყვანეთ ჰელსმეტრიკის ინსტიტუტის მონაცემები, ჩვენ ახლა პიკში ვართ და აგვისტოს ალბათ 15-20-მდე შესაძლებელია ეს პიკური სიტუაცია პერიოდი გაგრძელდეს, ამიტომაც მოგეხსენებათ პიკის შემდგომ იზრდება ხოლმე. კარგად თუ კარგად გახსოვთ, ჩვენ ესეთი მონაცემები ქონდა, რომ სიკვდილიანობის სამწუხაროდ ეს ყველაზე მძიმე ინდიკატორი რაც გახლავთ, პიკი ჩვენ ქონდა 12-20
4 დეკემბრის პერიოდში, როცა მაქსიმუმი დაგვიდა სტურდა 53 ესე მახსოვს მაშინ გარდაცვალება, ეს იყო 19 დეკემბერს თუ მახსოვს, კარგად მახსოვს, მაშინ როცა ინფიცირების პიკი ჩვენ ქონდა შედარებით ადრე, ნოემბრის ბოლოს, დეკემბრის 5-ში თუ 6-ში ქონდა 5600 თუ შემთხვევა. ანუ ეს დაახლოებით 2-3 კვირით შემდგომ ჩაანაცვლებს. გასაგებია, რომ სამწუხაროდ ეს ყველაზე ძიმე გამოსავალი დაავადების ცოტა მოგვიანებით პიკური პერიოდიდან იქნება. აპირებს თუ არა დაწესებულებებისთვის უსაფრთხო სტატუსის მინიჭება, სადაც მაგალითად 60% იქნება ძიმა. ჩვენი წინადადება ეს ჩვენ გავაჟღერეთ, დიახ, ძალიან გვინდა რომ იყოს ასეთი წამახალისებელი და კარგი იქნება კოვიდისგან უსაფრთხო დაწესებულება, სადაც 70-80% იქ დასაქმებული ადამიანების იქნებიან ორჯერადად დაცული. სექტემბერში შესაძლოა ასეთი დაწესებულება. ყოველ შემთხვევაში დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამ წინადადებას კიდევ ერთხელ დააყენებს. პირბადეებთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ პირბადეებთან დაკავშირებით იქნება. პირბადეებთან დაკავშირებით დავაყენებთ კიდე რამოდენიმე რეკომენდაციას. ბატონო ამირან, ერთი კვირის შემდეგ მივიღეთ სავარაუდოდ გადაწყვეტილებას. ერთი კვირას არა. კი ბატონო, სამშაბათს რამდენიმე დღეში. ექიმები ამბობენ, რომ ყოველი დღე გადამწყვეტია და ყოველ დღეს შეიძლება მოხდეს ვენტალურ შემთხვევა, დაგვიანებას. თქვენ ეს ალბათ ძალიან კარგად იცით. მაინტერესებს, არის თუ არა რისკი ის, რომ ამ დღეების განმავლობაში ისევ ჩვეულ რეჟიმში გრძელდება ცხოვრება და ისევ მანდატორული მოთხოვნა არის ნახულოს ეცეში პირბადე და კაცი რეკომენდაცია ღია ეცეში პირბადე გამოყენება თქვენი მხრიდან. მაგრამ ყოველი ფაქტივით, რომ რამდენიმე დღის შემდეგ უნდა მივიდეთ რაღაც რეგულაციებამდე, რო არ ისმენს. უნდათი ადგილია საქართველოს მასშტაბით დარჩენილი სამეცნიერო დაწესებულების პატრონა. თავალება მიღებულია ჩვენ და მე სცენარები ჩვენ და მე რომ სცენარები იქნეს წარდგენილი და შესაბამისად მე გადაწყვეტილებები მიღებული. მე რითი ვარ კმაყოფილი და რითი არა ვარ კმაყოფილი, იცით რომ მე ამაზე ღია ეთერში არ ვსაუბრობ. რისკი ჩვენ ეპიდემიური სიტუაცია გვაქვს სერიოზულად გაუარესებული. რისკები, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობთ, აქედან გამოსავალი დღეს არის მხოლოდ ერთი, ის რომ დავიცვათ ის რეკომენდაციები მკაცრად, ხო, რასაც ხშირად ვსაუბრობთ. ყველაზე ხშირად. გეუბნებით ახლა მაინდამაინც ხახალზე დაწერილი და ბეჭედ დარწმული იყოს, გთხოვთ გაავრცელეთ ინფორმაცია, რომ ყველამ ვატაროთ პირბადე დახურულ შენობებში. იქ სადაც გარეშენო ღია სივრცეში ვიკრიბებით ხუთი ადამიანი ერთად, ხომ? კონდეს ყოველას პირბადე. კი ბატონო, ნუ გეკნებათ პირბადე, როცა ტყეში შეერნობთ, ლისტბაზე წრეს აკეთებთ ან კუსტბაზე, ნუ გეკნებათ იქ, მაგრამ თუ 5, 7, 8 ადამიანი ერთად შეერნობთ და საუბრობთ, გაიკეთეთ პირბადე. გეუბნებით, რომ ამაზე კარგი ჯერჯერობით დამცველი საშუალება არ არის და მეორე, გავა ინტენსიფიცირებთ, ავედით ხო 20000. არ არის საკმარისი 20000, გეუბნებით. გვინდა 25. კიდე უკეთესი იქნება დღეში 30000. უფრო სწრაფად. დღეს რო საშუალება იყოს ქვეყანაში 100 ვაქცინა არის სამდენი დღეს. 100000 აცრა ვაკეთოთ დღეში, ხო, ყოველდღურად. სწრაფად შევაჩერებთ ჩვენ ეპიდემიას. ამიტომ 100 გასაგებია, ძალიან უტოპიური ციფრია ახლა. შეიძლება ყოველასთვის მოგეჩვენოთ, მაგრამ შესაძლებელია რომ 30-ზე ავიდეთ ერთი კვირის განმავლობაში და ყველა მერ ეს გავაკეთოთ და დავამთავრებთ სწრაფად გეუბნებით მე რამე. ბატონო, შეიძლება რამდენი შეკითხვა ხო? კიდე მითხარჩე. გადაადგილების შეზღუდვა განიხილება რამდენად? მე ოღახსენებთ რომ მე ახალ ველოსიპედს არ ვიგონებ არასოდეს, ხო? ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ვეყნობით იმ რეკომენდაციებს, რასაც ეპიდსიტუაციის გაუარესების დროს იძლევა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ბრიტანეთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური, გერმანიის რობერტ კოხის ინსტიტუტი, ხო? ჩვენ ხომ ახლა ახალს რაღაც ქართველები ხომ ვერ მოვიგონებთ, არა? ამიტომ ვეფუძნებით იმას და მისი ადაპტაცია ხდება იმ ვითარებასთან, რაც დღეს ქვეყანაში გვაქვს. საერთოდ თქვენ საუბრიდან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება არის ეს და პრემიერ-მინისტრის უშუალოდ მოთხოვნა არის, რომ შეზღუდვები არ დაწესდეს ახლა ამ პერიოდში. იმიტომ როგორც ვიცით, ჯანდაცვის
თქვენი რეკომენდაცია და სუგილია. მე კარგად თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ მე პოლიტიკურ კითხვებს და პოლიტიკური კონტექსტით კითხვებს არ პასუხობ. განა იმიტომ რომ არ შემიძლია. არ პასუხობ. მე ვარ აპოლიტიკური ადამიანი. გაიდლაინის და გაიდლაინის და ეგეთი გაიდლაინი არ არსებობს, ეს არის ჩვენი პირდაპირ გეტყვით ექიმთა ეთიკური კოდექსის დარღვევა. ანუ იმ ფიცის, რასაც ჩვენ ვდებთ, როცა ვამთავრებთ სამედიცინო ინსტიტუტს, ჰიპოკრატეს ფიცს, რასაც ეძახიან, ხო? მისი ადაპტირებული ვარიანტი, რომელიც დღეს გამოიყენება, როცა ექიმი ხვდებით. ეს არის სწორედ დარღვევა ამ ფიცის. იმიტომ, როცა შენიცი, რომ აცრა შველის ადამიანს და შველის ძალიან მაღალი პროცენტით. როცა შენ იცი, რომ აცრაზე უკეთესი კაცობრიობას საზოგადოებრივი ჯანდაცვითი ინტერვენცია, რომელიც მილიონობით ადამიანის სიცოცხლეს არჩენს და პრევენციას უკეთებს, გართულებებს, სიკვდილს და ამაზე უარს ამბობ, ეს არის ჩვენი მაშინ ეთიკური კოდექსის დარღვევა და ამას ჩემი კოლეგები არ უნდა აკეთებდნენ, იმიტომ რომ ყველას კარგად გვისწავლია სამედიცინო ინსტიტუტში, უნივერსიტეტში, წლების განმავლობაში, ჩვენი საექიმო მოღვაწეობის განმავლობაში და ყველამ კარგად იცის, რომ აცრა, ვაქცინა და იმუნიზაცია შედის ყველაზე დიდ სამ აღმოჩენას შორის მედიცინაში, რომელმაც იხსნა მილიონობით ადამიანის სიცოცხლე და კიდე დაიცავს მილიონობით ადამიანს. კარგად ხედავთ ახლა ბრიტანეთში, სადაც 60% აცრილია სიკვდილიანობის შემთხვევების რაოდენობა მოიმატა, მაგრამ სიკვდილიანობის რაოდენობა ჩამოსულია დაბლა. იგივე ხდება ისრაელში, იგივე ხდება გერმანიაში, იგივე ევროკავშირის ქვეყნებში, სადაც 47% უკვე აცრილია ორჯერადად მოსახლეობის. გავაკეთოთ ეს ერთად ყველამ, რომ ავიცრათ. გასაგებია, გაზაფხულზე იყო ძლიერი დეფიციტი ვაქცინების მთლიანად მსოფლიოში და მათ შორის ჩვენი ტიპის ქვეყნებში, ხო? მათ შორის უჭირდათ განვითარებულ ქვეყნებსაც. ეხლა ქვეყანაში დევს 2 მილიონი ვაქცინა, 1 მილიონი კიდე შემოვა. ყველასთვის საკმარისია. გავიკეთოთ ვაქცინა და ეს დაამთავრებს ამ პანდემიას. რითიც ბატონმა ამირანმა დაიწყო და ამთავრა, მე იმით დავიწყებ, რომ დღეს მთავარი ამოცანა არის ის, რომ თუ არ გვინდა აი ეს პროგნოზები, რომლებიც თქვენ უკვე გააჟღერეთ, რომელიც ძიმე პროგნოზებია და რომელსაც ასე ვთქვათ, ჩვენი პროგნოზები ემთხვევა იგივე იხმეს პროგნოზებს, იქ სხვა მექანიზმებიც არის, სხვა მექანიზმებითაც იცვლიან სხვა საერთაშორისო თქვათ ორგანიზაციები. სამწუხაროდ ეს პროგნოზი იქნება ამის ერთადერთი გზა, რომ ეს პროგნოზები არ გამართლდეს და რამენაირად ჩვენ დავიცვათ ჩვენი მოსახლეობის სიცოცხლე, ეს არის აქცრების კიდე უფრო გააქტიურება, იმიტომ რომ დღეს რო ავედით ჩვენ, თქვა უკვე ამირანმა, თითქმის 21000-ზე, აი დღეს გამტარობა არის 24000. ანუ რაც შეუძლია სისტემას დღეს გაატაროს. და 21000-ამდე ავედით, ხო? გამტარობა ყოველდღიურად იზრდება და ამას ახლა უნდა მიყვეს მოთხოვნა. ბატონო, ჩვენ ვიცით, რომ ვაქცინაციის შედეგები დაახლოებით გვექნება ორ კვირაში. რა შეიძლება მიმდინარე პროცესი? პირადად თქვენი რეკომენდაცია რა არის შეზღუდვებთან დაკავშირებით და გვაქვს თუ არა იმის დრო, რომ თქვა ერთი კვირა კიდე დავახლოთ? ხო, იცი რა, ვაქცინები ხელმისაწვდომი არის დაახლოებით მაისის ბოლოდან, ხო, ყველანაირი ტიპის ვაქცინები. ხო და ნუ ახლა მაშინაც ვიძახით თუ ამას, რომ ეს მოხდებოდა. და ახლა ეს ხდება. ახლა რა არის თქვენი პირადი რეკომენდაცია შეზღუდვასთან? აცრა, სასწრაფოდ აცრა ყველასი და შეზღუდვები, ჩემი პირადი რეკომენდაციები არის, რომ აცრილებისთვის შეზღუდვები არ იყოს, აუცრელებისთვის იყოს. და ეს გააჟღერეს დღეს საკონფერენციაზე. დიახ. და როგორ იყავს თანახმა არის? როცა გადაწყდება, მოგახსენებ. აი, გამოიყურა ეს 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 ეს
ვის რა არ უნდა, იცით, ვის რა არ უნდა, ის ჩანს აი რა ის გამოკითხვიდან და ნახეთ, თუ შეიძლება არ ვიცი, არ დაინტერესებულ ხარ თედგობა, იქ არის აი რა ის გამოკითხვაში, ვის რა მოთხოვნა აქვს, თქვა იგივე აცრებზე. არ გინახიათ? არა, ბატონ პატას, ხარაგა. არა, მე გეკითხები თქვენ. ნახეთ, არა, იქ არის განწყობები, ხო, ვის, როგორი აქვს, ვინ რას. ნახავთ ამას ყველაფერს. გვაქვს დრო, რომ დავმეორდოთ რა რამდენი დღეს, ჩვენ დრო არ გვაქვს მოყოლებული ძალიან დიდი ხანია და ამიტომ, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ აიცერით, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ პირადი პასუხისგებლობაც არსებობს გარდა ყველაფრისა. მე ერთადერთი ახლა ყველაზე უფრო ჩემი კოლეგები, რომლებიც ამდენი ხანი არ გამოსულან, თქვა, ლაბორატორიებიდან, ინტენსიურებიდან, სავადყოფოებიდან, დღეს კიდე ამცრელი კაბინეტებიდან, ხო, ჩემი კოლეგები მუშაობენ თავიანთი, ასე ვთქვა, ზღვრის ზღვარზე ყველგან. და ადამიანები, რომლებიც აი ესე მუშაობენ, ხო, დაუფასოთ ახლა ამ ადამიანებს. და ჩვენ ნაკლებად ამიტომ გავიკეთოთ პირბადე და ავიცრათ, რომ ჩემი კოლეგები ნაკლებად იყვნენ სტრესის ქვეშ. რეგიონებთან დაკავშირებით გითხოთ, არის ძალიან ძიმე ვითარება განსაკუთრებით შიდა ქართლში, სადაც გადავსებულია კლინიკები პატარა ბავშვები. ყველგან არის პრობლემები, თქვათ, ავადმყოფების რაოდენობიდან გამომდინარე. გადავსებული ბავშვთა არსად არ არის. ბავშვთა არსად არ არის, გვაქვს ეს ინფორმაცია. ბავშვთა არსად არ არის გადავსებული. დიდების კი ბატონო გადავსებულია. ქალბატონი მინისტრის მოადგილე აქ იყო, რომელიც ამ საკითხებს კურირებს და შეგეძლოთ მისთვის დაგესვა და მე მგონი გიპასუხოთ ამ კითხვაზე და მე სხვა კითხვები მომეცით. დელტა შტამი თბილისში და ბათუმში დელტა შტამი არის თითქმის 100% უკვე და მთლიანად საქართველოში 80%-ამდე. დელტა პლუსი, ნუ 10-მდე შემთხვევა გვაქვს დადასტურებული ლაბორატორია. ეცეთ რა, ეს დელტა პლუსი დადასტურებული, იგივე დელტა დადასტურებული, ეს კიდევ ერთხელ მაგას ყველა შემთხვევაში, ხო, როცა ამდენი პაციენტია, ვერ ხერხდება ამისი გენეტიკური სეკვენირება, მაგრამ სხვა მეთოდებით არის მე რომელიც არის გადა შეიძლება ასე ვთქვათ, ამისი ექსტრაპოლაცია ვთქვათ საზოგადოებაზე და მოგახსენებთ, რომ დაახლოებით თბილისში და ბათუმში თლიანად დელტა შტამი ტრიალებს უკვე და აჩენ საქართველოში 80%-ამდე.